სრულიად სომეხთა 60 ქულომართმადიდებლური ეკლესიის კათოლიკოსი უწმინდესი გარეგინ პირველი დღეს პირველ საათზე პატივით დაკრძალეს. აქ იყვნენ მსოფლიოს თითქმის ყველა ეკლესიის წარმომადგენლები. ქართულ დელეგაციას პარლამენტის თავმჯდომარე ზურაბ ჟვანია და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე წარმოადგენდნენ. საქართველოს პატრიარქი პირველი გახდა, თვით სამგლოვიარო სიტყვა წარმოთქვა უშუალოდ დაკრძალვის წინ. Грузия и лично я лишились друга и мудрого собрата. Святейший католикос Горигин первый был достойным преемником великих католикосов Георга VI, Вазгена I и других его предшественников. Გარეგინ პირველი კილიკიური სამხური ეკლესიისთვის კი გარეგინ მეორე ამ ორ ეკლესიას შორის ისტორიულად დარღვეული მთლიანობის აღდგენას ცდილობდა. ორგანიზაცია დაშნა ქცუნტუნის აქტიური წევრი კათოლიკოსი, ამ ორგანიზაციის მოწინააღმდეგე ლევონტერ პეტროსიანმა ვოლუნტარიზმის გზით მოიყვანა სომხური ეკლესიის სათავეში. ამ ფაქტმა მაშინ გააღიზიანა დაშნა ქცუნტუნის მომხრე უზარმაზარი სომხური დიასპორა, რომელიც არც თუ მრავალრიცხოვანი დელეგაციის სახით იყო დღეს წარმოდგენილი. სამაგიეროდ ოიკუმენური მოძრაობის აქტიურ მხარდამჭერ კათოლიკოს დიდი პატივი მიაგეს ამ ორგანიზაციის წევრი ეკლესიების წარმომადგენლებმა. სომხური მართლმადიდებლური 60 ქულო ეკლესია გააგრძელებს როგორც გარეგინ პირველის, ისე ვაზგენ პირველის დაწყებულ საქმეს. სომხეთის გაქრისტიანების 1700 წლისთან დაკავშირებით მათ დიდი გეგმები ჰქონდათ. ერთიანი სომხური ეკლესია კვლავ ნაცადი გზით ივლის და ყოველთვის მხოლოდ ყოველთა სომეხთა კათოლიკოსის ნებას გაატარებს. 90-ამდე გამოცემის ავტორი, პოლიგლოტი და ემოციური ორატორი გარეგინ პირველი ვაზგენ პირველის საქმის გამგრძელებლად ითვლებოდა. ვაზგენ პირველის 40-წლიან მოღვაწეობასთან შედარებით მისი ხანმოკლე 4-წლიანი მოღვაწეობა საკმარისი არ აღმოჩნდა წინამორბედი კათოლიკოსის მსგავსი პოპულარობის მოსაპოვებლად. თუმცა მისი ხელმძღვანელობით სომხეთში 20-მდე ეკლესია აშენდა და ერევნის კათედრალურ ტაძარსაც ჩაეყარა საფუძველი. სომხურმა ეკლესიამ იგი წესისამებრ წმინდათა რანგში აიყვანა და ამით მან მორწმუნეთა გულში სამუდამო სასუფეველი დაიმკვიდრა. ისტორიული გარემოებებიდან გამომდინარე, ეჩმიაძინის ტაძარი პერიოდულად კარგავდა სათავო ტაძრის ფუნქციას. ამიტომ 131 კათოლიკოს პატრიარქიდან აქ სულ 20-ა დაკრძალული. გარეგინ პირველი 21-ე კათოლიკოს პატრიარქი გახლავთ, რომელიც ეჩმიაძინის წმინდა მიწამ მიიბარა. მისი საფლავი წინამორბედი კათოლიკოს პატრიარქის, ვაზგენ პირველის გვერდით გაიჭრა.
ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ ეჭმიაძინის რეზიდენციაში გარდაიცვალა სომხეთის კათოლიკოსი გარეგინ მეორე. 60 წლის კათოლიკოსი ყელის კიბოთი იყო დაავადებული. შეგახსენებთ, რომ გარეგინ მეორის ავადმყოფობის გამო რომის პაპის ივლისში დაგეგმილი ვიზიტი გადაიდო. გარეგინ მეორე კათოლიკოსად 1995 წელს საკურთხეს მან ვაზგენ პირველი შეცვალა, რომელიც 40 წლის განმავლობაში იყო სომხეთის სულიერი მოძღვარი. 6 თვის მანძილზე სომხეთის კათოლიკოს პატრიარქად ვერავის ვერ აკურთხებენ. საქართველოს საპატრიარქომ ერევანში სამძიმრის დეპეშა გააგზავნა სრულიად სომეხთა პატრიარქის გარეგინ მეორის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. დაკრძალვის ცერემონიას ეჭმეძინში საქართველოს საპატრიარქოს დელეგაციაც დაესწრება. ყოველთა სომეხთა პატრიარქს გარეგინ პირველს 8 ივლისს დაკრძალავენ. საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით ეჭმიაძინში წმინდა სინოდი კვირაში ეკრიბება. საყოველთაო ტრაური ერევანსა და ეჭმიაძინში სამ დღეს გაგრძელდება, ხოლო სომხური ეკლესიის მთავარი ზარი 40 დღის განმავლობაში განუწყვეტლივ რეკავს. გრიგორიანული ეკლესიის 111 წინამძღვარი ხანგრძლივი ავადმყოფობის შედეგად გუშინ გარდაიცვალა. У него был рак языка. Ему делали две операции в Америке, в США. И мы надеялись, и врачи дали нам такую надежду, что после второй операции у него все пойдет на поправку. Но, к сожалению, случилось иначе. მეორე ოპერაციის შედეგად, რომელიც შარშა ნიუ-იორკში ჩატარდა, გარეგინ პირველს ნახევარი ენა ამოკვეთეს. ამის მიუხედავად, ავადმყოფობის გავრცელება არ შეჩერდა. გასული წლიდან მოყოლებული გარეგინ პირველმა ეკლესიის ადმინისტრაციული მართვა გარეგინ ნერსესიანს გადააბარა. ახალი წინამძღვრის არჩევამდე პატრიარქის მოვალეობებს სწორედ ის შეასრულებს. გარეგინ პირველი სომხური ეკლესიის ისტორიაში პირველი კათალიკოსი იყო, რომელიც ამ რანგში ორჯერ აკურთხეს. 60-იან წლებში ეჭმიაძინის მართველობას აღმოსავლეთის ქვეყნების სომხური ეკლესიები გამოიყო, რომლებმაც თავიანთ წინამძღვრად გარეგინ პირველი 1984 წელს აირჩიეს. 1995 წელს კი გარეგინ პირველი ეჭმიაძინში კათალიკოსად მეორე დააკურთხეს. სომხები იმედოვნებდნენ, რომ ორგზის პატრიარქი შუაზე გახლეჩილ ეკლესიას გაერთიანებდა, თუმცა მან ეს ვერ მოასწრო. სომხური ეკლესიის დაახლოებას გარეგინ პირველი ვატიკანთანაც თილობდა. იგი ეკუმენისტური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერი იყო. ამ პოლიტიკის შედეგი იყო ის, რომ რომის პაპმა გასულ თვეში სომხეთში სტუმრობა განიზრახა, თუმცა ავადმყოფობის გამო ვერ განახორციელა. გარეგინ პირველს დამთავრებული ჰქონდა ოქსფორდის უნივერსიტეტი და თავისუფლად ფლობდა ხუთ ენას. მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ სამძიმარი დღეს გააგზავნა. სოფლიოს სასულიერო ელიტა ერევანში ჩავიდა დღეს გრანდიოზული სამგლოვიარო ცერემონიით. ეჭმიაძინში დაკრძალეს სრულიად სომეხთა კათოლიკოსი გარეგინ მეორე. ჩვენი რეპორტაჟი ერევნიდან.
სრულიად სომეხთა სამოციქულო მართლმადიდებლური ეკლესიის კათოლიკოსი უწმინდესი გარეგინ პირველი დღეს პირველ საათზე პატივით დაკრძალეს. აქ იყვნენ მსოფლიოს თითქმის ყველა ეკლესიის წარმომადგენლები. ქართულ დელეგაციას პარლამენტის თავმჯდომარეს გურაბ ჟვანია და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე წარმოადგენდნენ. საქართველოს პატრიარქი პირველი გახლდათ მიცამგლოვია რო სიტყვა წარმოთქვა უშუალოდ დაკრძალვის წინ. Грузия и лично я лишились друга и мудрого собрата. Святейший католикос Горегин первый был достойным преемником великих католикосов Георга VI, Возгена I и других его предшественников. Გარეგინ პირველი კილიკიური სამხური ეკლესიისთვის კი გარეგინ მეორე ამ ორ ეკლესიას შორის ისტორიულად დარღვეული მთლიანობის აღდგენას ცდილობდა. ორგანიზაცია დაშნაკ ცუნტუნის აქტიური წევრი კათოლიკოსი ამ ორგანიზაციის მოწინააღმდეგე ლევონტერ პეტროსიანმა ვოლუნტარიზმის გზით მოიყვანა სომხური ეკლესიის სათავეში. ამ ფაქტმა მაშინ გააღიზიანა დაშნაკ ცუნტუნის მომხრე უზარმაზარი სომხური დიასპორა, რომელიც არცთუ მრავალრიცხოვანი დელეგაციის სახით იყო დღეს წარმოდგენილი. სამაგიეროდ ოიკუმენური მოძრაობის აქტიურ მხარდამჭერ კათოლიკოს დიდი პატივი მიაგეს ამ ორგანიზაციის წევრი ეკლესიების წარმომადგენლებმა. სომხური მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესია გააგრძელებს როგორც გარეგინ პირველის, ისე ვაზგენ პირველის დაწყებულ საქმეს. სომხეთის გაქრისტიანების 1700 წლისათან დაკავშირებით მათ დიდი გეგმები ჰქონდათ. ერთიანი სომხური ეკლესია კვლავ ნაცადი გზით ივლის და ყოველთვის მხოლოდ ყოველთა სომეხთა კათოლიკოსის ნებას გაატარებს. 90-მდე გამოცემის ავტორი, პოლიგლოტი და ემოციური ორატორი გარეგინ პირველი ვაზგენ პირველის საქმის გამგრძელებლად ითვლებოდა. ვაზგენ პირველის 40-წლიან მოღვაწეობასთან შედარებით მისი ხანმოკლე 4-წლიანი მოღვაწეობა საკმარისი არ აღმოჩნდა წინამორბედი კათოლიკოსის მსგავსი პოპულარობის მოსაპოვებლად. თუმცა მისი ხელმძღვანელობით სომხეთში 20-მდე ეკლესია აშენდა და ერევნის კათედრალურ ტაძარსაც ჩაეყარა საფუძველი. სომხურმა ეკლესიამ იგი წესისამებრ წმინდათა რანგში აიყვანა და ამით მან მორწმუნეთა გულში სამუდამო სასუფეველი დაიმკვიდრა. ისტორიული გარემოებებიდან გამომდინარე ეჩმიაძინის ტაძარი პერიოდულად კარგავდა სათავო ტაძრის ფუნქციას. ამიტომ 131 კათოლიკოს პატრიარქიდან აქ სულ 20-ა დაკრძალული. გარეგინ პირველი 21 კათოლიკოს პატრიარქი გახლავთ, რომელიც ეჩმიაძინის წმინდა მიწამ მიიბარა. მისი საფლავი წინამორბედი კათოლიკოს პატრიარქის ვაზგენ პირველის გვერდით გაიჭრა.